საქართველოსა და თურქეთის ელექტროსისტემების დამაკავშირებელი შავი ზღვის მაღალი ძაბვის ქვესადგურის მშენებლობა 2012 წელს უნდა დასრულდეს. ამის შემდეგ პირველად გახდება შესაძლებელი ქართული ელექტროენერგიის 10-ჯერ მეტი სიმძლავრით ექსპორტზე გაშვება. პროექტის მშენებლობა საქართველოს მთავრობასთან ერთად გერმანიისა და ევროპის ბანკები აფინანსებენ. 2012 წლის ზაფხულიდან საქართველოში წარმოებულ ელექტროენერგიას თურქეთის გავლით ევროპის ქვეყნები მიიღებენ. ახალი ქვესადგურის შესაძლებლობას იძლევა საქართველოდან 10-ჯერ მეტი სიმძლავრის ელექტროენერგია გავიდეს ექსპორტზე. საქართველოსა და თურქეთის ელექტროსისტემის დამაკავშირებელი ელექტროგადმოცემი ხაზების მშენებლობა ყველაზე დიდი ინვესტიციაა, რომელიც ენერგეტიკის სისტემაში ბოლო წლებში განხორციელდა. ეს მარტო საქართველოს თურქეთის ხაზი კი არა, არამედ აზია-ევროპის დამაკავშირებელი. ამ ხაზის დასრულება ნიშნავს ენერგიის უპრობლემო და სტაბილურ მიწოდებას სხვადასხვა ქვეყნებისთვის. ჩვენ შევძლებთ 1000 მეგავატამდე ელექტროენერგიის გატარებას. დავიწყებთ 350 მეგავატიდან, გავზრდით 650-მდე და შევძლებთ 1000 მეგავატის გატარებას საბოლოოდ. ეს ენერგეტიკის ბიზნესში ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია. ფასების მხრივაც მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ უახლესი ტექნოლოგიით აშენებული ქვესადგურები წელიწადის ნებისმიერ დროს უპრობლემოდ მიაწვდის ელექტროენერგიას. ჩვენ უკვე შევძლებთ, რომ მომავალი წლის გაზაფხულზე ელექტროენერგიის ექსპორტი განვახორციელოთ თურქეთში. ეს პროექტი მნიშვნელოვანი არა მარტო იმიტომ, რომ თურქეთში ჩვენ შევძლებთ ელექტროენერგიის ექსპორტს, არამედ ჩვენ მოგვეცემა საშუალება თურქეთის გავლით ევროპის ბაზარზე გავიტანოთ ქართული ელექტროენერგია. პროექტი 2012 წლის აგვისტოში დასრულდება, ანძების მშენებლობა კი ამავე წლის 15 მაისს. დაგეგმილია ზაფხულიდან ქვესადგურის სატესტო რეჟიმში ამუშავება. პროექტი დათქმულ ვადებში დასრულდება, 20 სექტემბრიდან დავიწყეთ მუშაობა. 45 ანძის ფუნდამენტი ჩასმულია და სულ 293 ანძა უნდა ავაწყოთ. პროექტი უმნიშვნელოვანესია საქართველოსთვის. ის ამით ევროპას აწვის ელექტროენერგიას და 100 კაცი ამ დროისთვის დასაქმებული და მათი რაოდენობა 400-მდე უნდა გაიზარდოს. ამ საქმეში 33 მილიონი ლირა მარტო ანძების მშენებლობისთვის გამოყოფილი. ბორხჩის ქვესადგურის მშენებლობა თურქეთში ჩასულმა ქართულმა დელეგაციამ დაათვალიერა. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემას ამ პროექტის განხორციელება 300 მილიონი ევრო უჯდება. 300 კილომეტრიანი ზოლის მაღალი გადაცემის ხაზებით უზრუნველყოფა 2012 წელს უნდა დასრულდეს. ანძების დადგმა საქართველოსა და თურქეთის ტერიტორიაზე აქტიურად მიმდინარეობს. ახალციხის ქვესადგური საქართველოში იქნება უფრო მაღალ წინ გადადგმულ საფეხურზე განვითარების, ვიდრე ბორჩხას ქვესადგური. ჩვენი თურქი კოლეგებიც დიდ ინტერესს გამოთქვამენ, რომ ახალციხის ქვესადგურში back-to-back სადგურის, ანუ მუდმივი დენის ჩანართის დამონტაჟების შემდეგ ჩამოვიდნენ გაეცნონ ის მუშაობას, იმიტომ რომ ეს არის უპრეცედენტო თურქეთისთვისაც. საქართველოს მთავრობასთან ერთად პროექტს გერმანიის რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკი, ევროპის საინვესტიციო, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკები და ევროკავშირი აფინანსებს.